მოგესალმებით გოგა TV-ს, ეს სამი ყველაზე გავრცელებული post-covid ჩივილები. მაშასე დაღლილობა ნომერ პირველი ჩივილი, რომლითაც პირად ექიმს პაციენტები აკითხავენ, დაღლილობის მუდმივი შეგრძნება, მისი სიმპტომებია ფეხზე დიდხანს დგომის გართულება, კონცენტრაციის და მეხსიერების დაქვეითება, მომატებული ძილიანობა და სისუსტე. თუ ჩივილები ერთ თვეზე მეტხანს გაგრძელდა და ცხოვრების ხარისხი დაგიქვეითდათ, საჭიროა ექიმ თერაპევტთან კონსულტაციის გავლა. ხოლო თუ იზოლაციის ვადები სრულად ამოწურეთ, თუმცა მაინც ეჭვის თვალით უყურებთ, გახანგრძლივებულ ხოლოს ეს ჩვეულებრივი პოსტკოვიდია. ინფიცირებულთა უმეტეს ნაწილს აღნიშნული სიმპტომი მინიმუმ 3 კვირას უგრძელდება. სუნთქვის უკმარისობა, კორონავირუსის სრულიად მსუბუქი შემთხვევები, ფილტვების ყოველგვარი დაზიანების გარეშეც კი შესაძლოა დასრულდეს სუნთქვის უკმარისობით. მოჭერითი ტკივილი გულმკერდის არეში, სუნთქვის უკმარისობა მსუბუქი ფიზიკური აქტივობის შემდეგ, აეროფაგია, სპაზმი, პანიკური და შფოთვითი შეგრძნებები. ყველაფერი ზემოთ ჩამოთვლილი ნიშანი შესაძლოა სუნთქვის გაძნელებას იწვევდეს. პრობლემა იმდენად ხშირი, მწვავე და შემაშფოთებელია, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ სუნთქვისთვის მოსახერხებელი პოზიციების გაიდლაინი განათავსა საკუთარ ვებგვერდზე. თუ სიმპტომები ხშირი და მეტად შემაწუხებელია, ნუ დატოვებთ უყურადღებოთ, რადგან პრობლემა შესაძლოა ნევროლოგიური ხასიათის იყოს. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. მოიწონეთ და გააზიარეთ.